გამარჯობა, მოგესალმებით ყველას. მე ვარ Vazha Pirtskhalaishvili, კომპანია Qarva-დან DevOps ინჟინერი. Qarva არის კომპანია, რომელიც მოღვაწეობს უკვე 15 წელია ბაზარზე და მოხმარებელს თავაზობს ინოვაციურ გადაწყვეტილებას ინტერნეტ ტელევიზიისთვის. 2017 წელს ლონდონში ჩვენ მოვიპოვეთ პრიზი საუკეთესო სტრიმინგ გადაწყვეტილებისთვის. და ყველასთვის ალბათ ცნობილი ჩვენი პროდუქტი არის Silk-TV. ბიზნესის ამოცანა რა არის, რომ მიაწოდოს მომხმარებელს ძალიან სწრაფად პროდუქტი და შეამციროს ის დრო, რაც ჭირდება მიწოდებას, ამავდროულად გააკეთოს სწრაფი ექსპერიმენტები და თან დაამატოს ფუნქციონალი შეზღუდვების გარეშე. Ну, აი ამ ყველაფრის საშუალებას გვაძლევს მიკროსერვისების და კონტეინერების ტექნოლოგია. ჩემი პრეზენტაციის აჯენდა შემდეგნაირად გამოიყურება. თავიდან გელაპარაკებით ისტორიის შესახებ, ზოგადად რატო გახდა საჭირო, რომ კონტეინერიზაციის და მიკროსერვისების ტექნოლოგიები ყოფილიყო. შემდეგ ვისაუბრებ მონოლითური არქიტექტურის და მიკროსერვისის არქიტექტურის პლუსებზე და მინუსებზე. მოგიყვებით ასევე ზოგადად მიკროსერვისი და კონტეინერი რა არის უფრო კონკრეტულად. და ბოლოს გეტყვით, რატო არის უკეთესი გადაწყვეტილება ვირტუალიზაცია, ვიდრე უბრალოდ რატო არის უკეთესი გადაწყვეტილება კონტეინერი, ვიდრე არის ვირტუალიზაცია მიკროსერვისებისთვის. ეს ევოლუციას რო გადავხედოთ და ცოტა ხანი წარსულში რო დავბრუნდეთ, 80-იან წლებში იყო ეგეთი პრობლემა, რომ კომპიუტერული რესურსები იყო საკმაოდ მწირი და აი დაახლოებით 16 ბიტიან პროცესორზე და 64 კილობაიტიან სპეისებში უწევდათ პროგრამისტებს მუშაობა. ამიტომ ამ პრობლემას გადაწყვეტა მოუნახეს distributing computing-ით, ანუ გადაანაწილეს რაღაცა კონკრეტული ამოცანა ბევრ კომპიუტერზე. ეგეთი მიდგომის პირველი მაგალითი იყო 80-იან წლებში RPC იყო ეგეთი remote procedure calls ერქვა. და სამწუხაროდ იმ დროისთვის ეს თვითონ ამ ტექნოლოგიის იმპლემენტაცია საკმაოდ ცუდი იყო, იმიტომ რომ Excel-ის overhead-ი იმდენად მაღალი იყო, რომ ყველა ის პლუსი რაც აქვს distributing computing-ს გადაფარა Excel-ის overhead-მა და ოდნავ მოგვიანებით შემდეგ ისე განვითარდა უკვე კომპიუტერული ტექნოლოგია და რესურსებიც ისე დაეწია, რომ RPC ესე ვთქვათ, რატომღაც წასულ ჩაბარდა იმ მომენტისთვის. ასევე ხშირად არის ხოლმე, რომ მიკროსერვისებზე როცა საუბრობენ ხოლმე, არის რომ SOA ხშირად უჩნდებათ ეგეთ შეკითხვა, რომ რა არის ახალი მიკროსერვისი და ამას ხო ისედაც ვაკეთებდით ამდენი წლის განმავლობაში SOA-ის სახელით. მინდა თქვა, რომ საკმაოდ ლეგიტიმური შეკითხვა არის, იმიტომ რომ SOA-ის, ანუ სერვისზე ორიენტირებული არქიტექტურა საკმაოდ გავს მიკროსერვისს, იმიტომ რომ სერვისზე ორიენტირებული არქიტექტურა გვაძლევს იმის საშუალებას, რომ მოვახდინოთ სერვისების გადანაწილება სხვადასხვა ჰოსტზე, მაგალითად ფრონტ-ენდი შეიძლება იყოს ერთ ჰოსტზე, ბექ-ენდი მეორეზე და მონაცემთა სანახი კიდე ცალკე იყოს და შესაბამისად სერვისზე ორიენტირებული არქიტექტურა გვაძლევს იმ პლუსებს, რომ scalability არის მაღალი, ანუ რაღაც სერვისი თუ ჩავარდა, საბოლოო ჯამში ერთი რაღაც კონკრეტული რაღაც ფეილდება და scaling-ი არის უფრო უკეთესად. ამავდროულად security-ც უკეთესი არის, იმიტომ რომ მონაცემთა სანახი ცალკე დგას და მასთან კავშირი აქვს მარტო front-end-ს დაუშვათ. თუმცა მიკროსერვისი არის უფრო მწირი განმარტება, იმიტომ რომ მიკროსერვისი ნიშნავს მარტო ფუნქციონალს, არა მარტო ფუნქციონალს, არამედ ზომასაც ნიშნავს და ამავდროულად 2000 წლებიდან მოყოლებული ეს SOA-ის არქიტექტურა იმდენი სახე ქონდა, რომ ანუ იმდენად ისეთი broad term არის, რომ ხშირად ჭირს ხოლმე რამე კონკრეტული დეფინიციის, ანუ ეს მიკროსერვისი შეიძლება უფრო რაღაც როგორც subset-ი SOA-ის ისე მოვიაზროთ. და SOA-ის პოპულარობას ძალიან შეუწყო ხელი ვირტუალიზაციის განვითარებამ, იმიტომ რომ ვირტუალიზაცია მარტივად გვაძლევს საშუალებას, რომ სხვადასხვა ჰოსტზე მოვახდინოთ სერვისების გადანაწილება, თუმცა ისეთ მოხერხებულობას არ იძლევა, როგორც კონტეინერები გვაძლევს და ამაზე უფრო დეტალურად ოდნავ მოგვიანებით გეტყვით, რატო. და რაც შეეხება კონტეინერიზაციის ტექნოლოგიებს, ანუ
არ არის ეს სიახლე, know-how არ არის. 79 წლიდან იყო Unix სისტემაში ჩრუტი, საკმაოდ პრიმიტიული სისტემა იყო ჩრუტი, მაგრამ რეალურად ჩრუტმა შემოიტანა პირველად აპლიკაციის იზოლაციის კონცეფცია, პროცესები იყვნენ ერთმანეთისგან დამოუკიდებელი ჩრუტის მეშვეობით ოპერაციული სისტემის დონეზე. ჩრუტს შემდეგ მოყვა უკვე ესეთი ტექნოლოგია, როგორიც იყო Solaris კონტეინერი, Linux კონტეინერი, OpenWiz და ასე შემდეგ. და ეს ყველაფერი, ეს ყველა წინამორბედი ტექნოლოგია რეალურად არის წინამორბედი დოკერის და ნუ ყველამ ვიცით დოკერი ძალიან პოპულარულია, ეხლა და მისი პოპულარობა რეალურად ნუ 5 წლის არის დოკერი და სადღაც ბოლო 3-4 წლის განმავლობაში ძალიან პოპულარულია. ანუ ამით იმის თქვა მინდა უბრალოდ, რომ აი enterprise გარემოში ძალიან პრობლემა არის ხოლმე ახალი know-how ტექნოლოგიების და პრინციპების დანერგვა, იმიტომ რომ ნუ ბიზნეს ძალიან ეშინია ხოლმე სიახლეების, იმიტომ რომ ნაკლებად გამოცდილი და გაუტესტავი პროგრამა, რა თქმა უნდა, რისკი შემცველი არის და ამით იმის თქვა მინდა უბრალოდ რომ საკმაოდ ისეთი mature ტექნოლოგია არის ამ ყველაფრის უკან და ეს პრინციპები ყველაფერი რაც დოკერის უკან არის ძალიან კარგად არის ჩამოყალიბებული. და ხშირად არის ხოლმე რომ microservice და კონტეინერი ძალიან არის გაპიარებული და ყოველთვის არის ხოლმე ანუ ეს ორი სიტყვა არის ყოველთვის ერთად და ხშირად ჩნდება ეგეთი misconception რომ ანუ microservice და კონტეინერი რატომაც არის სინონიმები და სინამდვილეში ანუ აბსოლუტურად განსხვავებული ტექნოლოგიაა ერთმანეთისგან. ანალოგიის მაგალითზე რო ვისაუბრო, Qarva ვიღოთ, რომელშიც სითხეს ვასხავთ, ჭიქა არის კონტეინერი, ხოლო ის სითხე, რასაც ვასხავთ, ჭიქაში არის microservice. ანუ იდეაში შეგვიძლია ჭიქაში ჩავასხოთ წყალი, ღვინო, არაყი და ასე შემდეგ, რაღაც კოქტეილი შეგვიძლია გავაკეთოთ, თუმცა microservices მიდგომა ეგ არის, რომ ერთ კონტეინერში ყოველთვის არის ერთი microservice მარტო გაშვებული, იმიტომ რომ რეალურად ქაოსი და ეს მონოლითური აპლიკაციით გამოწვეული კომპლექსურობის გამარტივება წარმოადგენს პრობლემას და შესაბამისად სიმარტივის მიზნით ერთ კონტეინერში ყოველთვის არის ერთი microservice. ეს არის ტრადიციული მონოლითური აპლიკაციის მაგალითი, online web მაღაზია არის ჩვენ შემთხვევაში და ნუ online web მაღაზია შედგება რამდენიმე კომპონენტისგან. ნუ გვაქვს UI, მომხმარებლის user-ი, არის accounting service, საკურიერო მომსახურება, ინვენტარის გადამოწმების სერვისი და ეს ყველაფერი არის ერთ დიდი მონოლითური აპლიკაციის შემადგენელი ნაწილი. ანუ ეს ყველაფერი არის ერთად ერთ სერვერზე მოთავსებული და მსგავს მონოლითურ აპლიკაციას პლუსები აქვს, რა თქმა უნდა, და მისი პირველი ყველაზე დიდი პლუსი არის, რომ ძალიან მარტივია საწყის ეტაპზე რომ გავუშვოთ. ანუ პროგრამას როცა ვწერთ, უბრალოდ შეგვიძლია ავიღოთ, დავაკოპიროთ სერვერზე და გავუშვათ და ამავდროულად არ გჭირდება ანუ რაღაც ახალი ყველამ ვიცით როგორი არის ტრადიციული მონოლითური აპლიკაცია და ახალი რაღაცეების სწავლა და დაგეგმვა არ გვიწევს. მასშტაბირება მარტივი არის, ქართულ ტერმინი თუ ვინმე ვერ გაიგეთ, scalability-ს გულისხმობ. ანუ შეგვიძლია რეალურად ავიღოთ კოპია მონოლითური აპლიკაციის და load balancer-ის უკან დავაყენოთ ძალიან მარტივად. და ასევე დიდი პლუსი არის development-ით. საწყის ეტაპზე, როცა პროგრამა პატარა არის, მარტივად მიდის development-ი. თუმცა პრობლემები თავს იჩენს მაშინ, როცა აპლიკაცია იზრდება ზომაში, ამავდროულად იზრდება კომპლექსურობა, იზრდება ის ხალხი, რომელიც ამაზე მუშაობს და მაშინ ვაწყდებით უკვე დიდ პრობლემებს, როგორიც არის developer-ისთვის არის ძალიან რთულად გასაგები. ანუ თიმში რო ახალი developer-ი მოდის, ის უნდა ადგეს და მთლიანი მონოლითური აპლიკაციის კოდი უნდა გაარჩიოს, იქექოს და ამ ქაოტურ სისტემაში დახარჯოს ძალიან დიდი დრო. მეორე ყველაზე დიდი მინუსი არის, რომ continuous delivery არის ძალიან რთული. ანუ რეალურად პატარა ცვლილებაც კი ნიშნავს იმას, რომ მე აპლიკაციის redeployment-ი უნდა გავაკეთო. ანუ უნდა ავდგე და პატარა ინკრემენტალური ცვლილების გამოც კი უნდა გავაკეთო ახლიდან გაშვება ჩემი პროგრამის. ამავდროულად მასშტაბირება, ანუ scaling-ი არის მოუქნელი. ამაში გულისხმობ იმას, რომ როცა scaling-ი ხდება მონოლითური აპლიკაციის, ანუ კოპიას ვაკეთებ მთლიანი მონოლითური აპლიკაციის და მთელი იმ კომპონენტების რისგანაც შედგება ეს მონოლითური აპლიკაცია, რაც ნიშნავს იმას, რომ
თითოეული კომპონენტი არ არის ინდივიდუალურად მასშტაბირებული. ანუ სხვადასხვა კომპონენტი შეიძლება სხვადასხვა მოთხოვნები ქონდეს და მაგის ინდივიდუალურ სკეილინგს ვერ ვაკეთებ. გუნდური მუშაობის პრობლემები იჩენს თავს, როცა წარმოვიდგინოთ მონოლითური აპლიკაცია, როცა ზომაში იზრდება მონოლითური აპლიკაცია, ჩვენ გვიწევს რომ თიმი რომელიც ამაზე მუშაობს, დავყოთ რაღაც ჯგუფებად რა, ანუ front UI-ისთვის მაგალითად სხვა თიმი მუშაობს, საკურიერო სერვისის მიწოდებაზე შეიძლება სხვა თიმი მუშაობდეს და ესენი დამოუკიდებლად ვერ ახერხებენ მუშაობას. ანუ თუ ერთმა თიმმა front UI-ში რაღაც ცვლილება გააკეთა, შეიძლება ამ change-მა გამოიწვიოს სხვაგან არეულობა და ამიტომ დამოუკიდებლები ვერ არიან და მათ შორის კოორდინაცია ქმნის უკვე დიდ პრობლემას. შემდეგი დიდი პრობლემა არის ასევე ტექნოლოგიურ რაღაც ტეგზე მიჯაჭვულობა. რო წარმოვიდგინოთ development-ის საწყის ეტაპზე, მაგალითად ავირჩიეთ JVM-ი, ხო? ნუ JVM-ი გვაძლევს რის საშუალებას, რომ წეროთ Java-ზე, Scala-ზე, Groovy-ზე და იმის იქეთ სხვა ტექნოლოგიებს ვერ ვიყენებთ, ხო? ამავდროულად რაღაც ფრეიმვორკი, რაც ავირჩიეთ საწყის ეტაპზე, ის ფრეიმვორკი, როცა ახდება, მე მთლიანად ჩვენი პროგრამა გვიწევს, რომ ახიდან გადავწეროთ ამ ფრეიმვორკისთვის და ამიტომ რაღაცნაირად ვართ ამ ტექნოლოგიაზე მიჯაჭვული. ეს არის მიკროსერვისების არქიტექტურა, იგივე ონლაინ მაღაზია არის, თუმცა საგრძნობი განსხვავება არის. დაშლილი არის მიკროსერვისება, თითოეული კომპონენტი, ანუ აკაუნტინგი, სერვინგი, საკურიერო მომსახურება და ინვენტარის სერვისი ცალსაკე არის და ყველა ამ სერვისს თავისი დამოუკიდებელი ბაზა აქვს და ეს ბაზები ერთმანეთთან კავშირში არ არიან. ეს მონაცემთა სანახები კომუნიკაციას ერთმანეთთან ახდენენ მხოლოდ მიკროსერვისის საშუალებით. კარგად როგორც წესი REST API-ს იყენებენ ამ ბოლო დროს ძალიან ხშირად და საკმაოდ კარგად განსაზღვრული API არის და ნუ ის წინ gateway არის და შესაბამისად ძალიან გადანაწილებული არის მიკროსერვისების არქიტექტურა. პლუსებზე მინდა ვისაუბრო ამ არქიტექტურის. ყველაზე დიდი პლუსი არის ის, რომ continuous delivery და continuous integration არის მარტივი, იმიტომ რომ როცა სერვისი პატარა არის, პატარა ცვლილება შემიძლია მარტივად დავამატო და ინტეგრაცია მარტივად მოვახდინო, რახან დამოუკიდებლები არიან სხვა კომპონენტებისგან. ამავდროულად გასატესტად არის ძალიან მარტივი, იმიტომ რომ ფუნქციონალი ძალიან პატარა არის და მისი ტესტინგი არ წარმოადგენს არანაირ პრობლემას. უკეთესი გუნდური გადანაწილება შეგვიძლია, ანუ ამაში გულისხმობ იმას, რომ ის თიმი, რომელიც მუშაობს კონკრეტულ კომპონენტზე, ერთმანეთთან არ არიან დამოკიდებული, ანუ რაღაც ცვლილებას დამოუკიდებელი სერვისი აქვს და ანუ რაღაც ცვლილებას არ შეუძლია გამოიწვიოს სხვაგან ქაოტურობა. და დეველოპერისთვის არის ძალიან მარტივი, დეველოპერები ვინც ხართ, ალბათ აქ გაგიხარდებათ, იმიტომ რომ როცა მიდიხარ, თქვათ, როცა თიმში მოდის ახალი დეველოპერი, უნდა გაერკვიოს რა სერვისები გვაქვს და მიკროსერვისი რეალურად გვაძლევს იმის საშუალებას, რომ პატარა ფუნქციონალი დეველოპერმა ძალიან მარტივად გაიგოს. პრობლემები არის იზოლირებული, ამაში გულისხმობ იმას, რომ C-ზე არ ვიცი ვინმე თუ წერდა memory leak-ი გაგპარვიათ ვინმე, ანუ ალბათ გეცოდნებათ რა ტკივილი არის. ანუ მსგავსი change თუ მოხდება, თქვათ რაღაც memory leak-ი გაგვეპარა, მარტო იმ სერვისზე მოახდენს impact-ს და შესაბამისად სხვა სერვისები არ ზარალდება. ტექნოლოგიური თავისუფლება, ანუ რეალურად ძალიან მარტივი არის, რომ ერთი მიკროსერვისი იყოს Ruby-ზე, მეორე იყოს Django-ზე, მესამე იყოს Net-ზე და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ისინი კომუნიკაციას ერთმანეთს შორის ახდენენ API-ის საშუალებით და ეს API-ის უკან რეალურად რა დგას შენთვის არსებითი მნიშვნელობა არ აქვს და ამავდროულად თუ გამოჩნდა რაღაც ახალი ტექნოლოგია, რომელიც გვაძლევს უკეთეს პერფორმანსს ან გვაძლევს უკეთეს მოქნილობას, რომელიც გვინდა რომ ჩავაინტეგრიროთ ჩვენ არსებულ სისტემაში, მარტივია უფრო, იმიტომ რომ შეგვიძლია ეს კომპონენტი ეს დავამატოთ და API-ის საშუალებით შემდეგ გააგრძელებენ კომუნიკაციას. Scaling-ი არის ძალიან მოქნილი, ანუ ამაში გულისხმობ იმას, რომ თითოეული კომპონენტი შეგვიძლია გადავანაწილოთ, ანუ თუ მაგალითად საკურიერო მომსახურების სერვისი არის დატვირთვა და საკურიერო მომსახურების სერვისის დატვირთვა მდგომარეობს იმაში, რომ CPU არის მაღალი, ანუ პროცესორის დატვირთვა არის მაღალი და მემორი დაბალი არის, ანუ შეგვიძლია ძალიან მორგებულად მოახერხოთ მარტო ერთი კომპონენტის scaling-ი და სხვა კომპონენტები რეალურად შეიძლება არც მოითხოვდნენ scaling-ს. და ეს ძალიან საინტერესო მაგალითი არის, KOS Monkey აქვს ეგეთი
Netflix, ну Netflix-ი ყველა მიცით, ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი კომპანიაა, რომელიც ძალიან აქტიურად იყენებს Microservices არქიტექტურას და ეს Chaos Monkey სახელიდანაც ჩანს, რომ ქაოსის გამომწვევი მაიმუნი არის და რეალურად რას აკეთებს? ანუ Microservices-ების არქიტექტურაში რაღაცებს თიშავს შემთხვევითობის პრინციპით, სამუშაო საათების დროს, ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ანუ არ ვიცი რას გძნობენ ამ დროს operational team-ი, როცა სამუშაო საათებში თიშავენ, მაგრამ ნუ ალბათ ძალიან მეტყველებს იმაზე, რომ ძალიან მდგრადი სისტემა აქვთ და არ ეშინიათ ზოგადად ეგეთი რაღაცების გაკეთების და ამავდროულად რაღაც სისუსტეებსაც პოულობენ და შემდეგ ფიქსავენ მარტივად. ეს თული სხვათა შორის open source-ი არის და GitHub-ზე დევს, შეგიძლიათ გამოიყენოთ, მაგრამ ძალიანაც ხა სამუშაო საათებში არ გირჩევთ მსგავსი რაღაცის გაშვებას. და მოკლედ მინდა შევაჯამო. მარცხნივ არის მონოლითური აპლიკაციის მაგალითი, მარჯვნივ არის Microservice-ი და ამ ბოლო დროს ძალიან ეს buzzword არის Microservice და ყველას უნდა რომ Microservice-ზე გადავიდეს. მაგრამ Microservices-ის თავარი პრობლემა თავიდანვე ის არის, რომ ძალიან კარგად უნდა იყოს დაგეგმილი, იმიტომ რომ უამრავი კომპონენტი არის, რაღაც მეშ-ქსელი გვაქვს, რომელიც ერთმანეთში საუბრობენ და ანუ კარგად თუ თავიდან არ დაიგეგმა, პრობლემატური არის და ორი სიტყვით რო ვთქვა, მონოლითური აპლიკაცია ძალიან კარგი გადაწყვეტილება არის, მაშინ როცა ჩვენი აპლიკაცია არის პატარა და ნაკლებად კომპლექსური. მაგრამ როგორც კი კომპლექსურობა იზრდება, მაშინვე ჩნდება Microservices უპირატესობა და Microservice-ი უფრო უკეთესი გადაწყვეტილება არის, როცა გვაქვს კომპლექსური აპლიკაცია. და ხო, აი ძალიან ერთი კიდე ძალიან ლეგიტიმური შეკითხვა არის ეგეთი, რომ რატო უნდა გამოვიყენოთ ვირტუალიზაცია და რატო უნდა გამოვიყენოთ კონტეინერი. რეალურად კონტეინერი და ვირტუალიზაცია იდეის დონეზე ორივე ერთი და იგივე იდეას ემსახურება და იდეა არის ის, რომ მოახდინო პროცესები იყოს დამოუკიდებელი და იზოლირებული და ამავდროულად რესურსები გამოიყენო უკეთესად, ხო? მაგრამ ამ ორი ტექნოლოგიის მიდგომა და თვითონ დიზაინი არის განსხვავებული. ნუ ვირტუალიზაცია ყველამ ვიცით ალბათ, არის სერვერი, სერვერზე არის ოპერაციული სისტემა, შემდეგ არის რაღაც აბსტრაქციის დონე ჰიპერვიზორის სახით და ეს ჰიპერვიზორი ახდენს რას, რომ hardware-ის ვირტუალიზაცია გააკეთოს. ანუ ოპერაციულ სისტემას ჭირდება დისკი, ჭირდება მახსოვრობა, ჭირდება პროცესორი და ამის ვირტუალიზაციას აკეთებს და ამის შემდეგ იმაზე არის უკვე მთლიანი კოპია ოპერაციული სისტემის და ამ მთლიანი ოპერაციული სისტემის შიგნით გვაქვს შემდეგ უკვე აპლიკაცია და ნუ არქიტექტურულ დონეზე უკვე ჩანს ამის მინუსი რა არის, ის არის რომ ჩვენ აპლიკაციას უშვებთ მთლიან უზარმაზარ დამოუკიდებელ ოპერაციულ სისტემაში, რომელიც ყოველთვის იყენებს რესურსებს, იმიტომ რომ ანუ მისთვის ყოველთვის არის ალოკირებული არის პროცესორი, მემორი, დისკი, მიუხედავად იმისა, იქ შიგნით ჩვენ აპლიკაციას ვიყენებთ თუ არ ვიყენებთ საერთოდ. შესაბამისად, უფრო რესურსების ხრი მომთხოვნი არის და ნუ აქ მარჯვნივ არის დოკერის მაგალითი სერვერი გვაქვს, ზემოდან ოპერაციული სისტემა არის და ამ ოპერაციულ სისტემაშივე არის აბსტრაქციის რაღაც შრე დოკერის სახით და ეს უკვე ახდენს აპლიკაციების იზოლაციას ერთმანეთისგან ყველანაირი ჰიპერვიზორის დახმარების გარეშე, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ გაცილებით ნაკლებ რესურსს ვიყენებთ და ამავდროულად ეს იმას ნიშნავს, რომ სტარტაპ ტაიმი არის ძალიან სწრაფი, ანუ მანქანა რომ დაისტარტოს, ყველაზე კაი ვარიანტი რაღაც წამებია საჭირო, უფრო ცუდ ვარიანტი წუთები და კონტეინერის შემთხვევაში მილიწამებით განისაზღვრება მისი გაშვების დრო და შესაბამისად თუ სერვერზე რაღაც X რაოდენობის აპლიკაცია შეგვიძლია განვათავსოს ვირტუალიზაციის ტექნოლოგიის გამოყენებით, გაცილებით უფრო მეტი შეგვიძლია დავატიოთ კონტეინერიზაციის ტექნოლოგიის გამოყენებით. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ რაღაც ვირტუალიზაცია არ ვარგა და ყველა კონტეინერებზე უნდა გადავიდეთ, თავისი ნიშა აქვს ვირტუალიზაციას და ბევრი უპირატესობაც და ამავდროულად მინდა თქვა, რომ ამ ორი ტექნოლოგიის ერთდროულად გამოყენებით შეიძლება უფრო უკეთესი და მოქნილი სისტემა შევქნათ. აქ ფოტოზე არის ჰიპერვიზორიც არის და ნუ კონტეინერიზაციაც ორივე ერთად. და ხო, ნუ ბოლოს ესეთი გრაფი ვიპოვე, დოკერმა გააკეთა სერვერი ეგეთი
რატო იყენებენ Docker-ს? ნუ 65% რომ რაღაც უკეთესი agile development-ი მოახდინოს, 48% რომ აპლიკაციის environment-ი გააკონტროლოს და ნუ 51% რომ პორტატული გახდეს აპლიკაცია და შემდეგ ეს ესეთი ჩარტი არის 30% თანხების შეზღუდვა და ასე შემდეგ. აი ჩვენ მაგალითად Qarva-ში ძალიან დიდი პრობლემა მოგვიგვარა, გარემოების თვალსაზრისით გქონდა ეგეთი პრობლემა, რომ რეალურად ციკლი როგორი არის development-ის, რომ developer რაღაცა კოდს წერს თავის დესკტოპზე, მერე გადადის staging-ში ან testing-ში და ბოლოს production-ში, ხო? ანუ ეს ციკლი რაც არის, ხშირად ირღვევა გარემოების ანუ გარემოები არ არის ერთნაირი რა და შესაბამისად აი ეს პრობლემა საერთოდ მოგვიგვარა Docker-მა ჩვენთან კომპანიაში და ამავდროულად portability მოგვცა ძალიან და შესაბამისად ძალიან აქტიურად ვიყენებ Docker-ს. პრინციპში სულ ეს იყო კონტეინერიზაციის და მიკროსერვისების შესახებ რაც მინდოდა დღეს მეთქვა. ძალიან ღრმად არ გამომდის ტექნოლოგიურად რომ ესე ვთქვა ჩაუღმავდე, ამიტომ coffee break-ის დროს ნებისმიერ შეგიძლიათ მოხვიდეთ და თუ რამე შეკითხვა გაქვთ, სიამოვნებით გაგცემთ პასუხს. და ბოლოს მაქვს ერთი ძალიან კარგი სიახლე თქვენთვის. 29-30 სექტემბერს ვაპირებთ რომ გავმართოთ DevOps conference თბილისი, რომელიც იქნება ფრიუნიში. ჩვენი მისამართი არის DevOps Georgia.g. სპიკერებს ვეძებთ თუ ხართ დაინტერესებული რომ იყოთ სპიკერი, შეგიძლიათ შემოხვიდეთ საიტზე და შეავსოთ სარეგისტრაციო ფორმა. ამავდროულად თუ ვინმეს იცნობთ, ვინც ისურვებს რომ იყოს სპიკერი, გამიხარდება თუ მიაწვით ინფორმაციას. და რაც შეეხება თემატიკას, თემატიკა შემდეგნაირი არის, ორდღიანი რახან არის, შეგვიძლია უფრო კარგად ჩაუღმავდეთ და უფრო ტექნიკური სახის იქნება, დემოები იქნება და რამდენიმე კომპანიის success story გაზიარდება, როგორ გადავიდნენ მიკროსერვისებზე და შევეხებით ისეთ თემატიკას, როგორც არის კონტეინერიზაცია, ავტომატიზაცია, DataOps-ი, continuous delivery, continuous integration და რავი, მსგავსი DevOps-ის პრინციპების ირგვლივ იქნება ყველაფერი. და მადლობა ყურადღებისთვის. თუ ვინმეს რამე შეკითხვა გაქვთ, მზად ვარ გიპასუხოთ.